Sahiptipul ma uca ara irt xista amt kitza turam de rat mishnelovani aris chuen tuisa temnili ojache bis tuisa satxoebel parte bidusrulo pata mati irume bis kaun jove seba chuen shemde ki otrit lis mantil ze ko amt dasakuli sakma uda mashtabuli kan sakle bis programa romelit moit khos ratma uda met tanam shoglobas met dialogs imisa tuisa roma თავის მხრივ ჯანდაცვის სამინისტრომ შეძლოს და აღასრულოს ის დაპირება და ის ყველა პირობა, რომელიც ჩვენ დღემდე გვაქვს გაცემული და ასევე რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის რომ ჩართული იყოს რაც შეიძლება მეტი წარმომადგენელი საზოგადოების მხრიდან და ეს რთული აღმოცანა ასრულებული იყოს იმ ვადებში რა ვადებიც არის დათქმული. Ertot că შემდეგი ოთხი წლის მანძილზე ჩვენ გეგმავთ 13000 დევნილი ოჯახისთვის ბინად მშენებლობით ბინების უზრუნველყოფას, საიდანაც 8000 ბინის შესყიდვა და ასევე აშენება უნდა მოხდეს კერძო სექტორის მხრიდან, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამას ამავდროულად, რა თქმა უნდა, ხარისხი იყოს საკმაოდ მაღალ დონეზე დაკმაყოფილებული, ვინაიდან ეს არ უნდა იყოს მხოლოდ პროექტი პროექტისთვის, არამედ ეს უნდა იყოს ნამდვილად საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი მოსახლეობის წილის თვის, რომლებმაც ჯერ კიდევ 27 წლის წინ დაკარგეს თავიანთი საცხოვრებელი სახლები, მოუწიათ იძულებით გადაადგილება და ძალიან ბევრი მათგანი დღემდე ცხოვრობს საკმაოდ მძიმე პირობებში. მოგეხსენებათ, რომ იძულებით გადაადგილებული ოჯახთა განსახლება ბოლო წლებში სახელმწიფოს პრიორიტეტს წარმოადგენს. ამ მიმართულებით არაერთი მნიშვნელოვანი და სასიკეთო ცვლილება განხორციელდა. მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკა დევნილების განსახლების მიმართულებით რადიკალურად შეიცვალა, დევნილების ნაწილი დღესაც არასათანადო პირობებში ცხოვრობენ. სწორედ ამიტომ წარმოგიდგენთ უპროცედენტო მასშტაბურ 4-წლიან განსახლების გეგმას, რომლის დასრულების შემდგომ მთელი საქართველოს მასშტაბით არც ერთი დევნილი ოჯახი მძიმე და ნგრევად პირობებში აღარ იცხოვრებს. Მე, როგორც ეკონომიკის მინისტრი, მინდა რომ მივესალმო ამ ძალიან მასშტაბურ ინიციატივას, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება და კერძო ჯანდაცვის სამინისტრო ახორციელებს. ეს არის პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენი იძულებით გადაადგილებული მოსახლეობა და დევნილი მოსახლეობა კიდევ უფრო მეტად და მაღალ დონეზე უზრუნველყოთ საცხოვრებელი ფართებით, გადავწყვიტოთ მათ წინაშე მდგარი ყველაზე მწვავე პრობლემა, რასაც ქვია ღირსეულ პირობებში მათი ცხოვრება, მათი ყოფა. თქვენ ხედავთ რა მასშტაბებზეა საუბარი, იმიტომ რომ 2013 წლიდან დღემდე მართლაც ტემპი ძალიან მაღალია დევნილთა განსახლების და საცხოვრებელი ფართების უზრუნველყოფის. 23000 დევნილი ოჯახი უკვე დაკმაყოფილებული არის ჩვენი ხელისუფლების და კერძოდ შესაბამისი სტრუქტურების და ჯანდაცვის სამინისტროს მეცადინეობით. Მაგრამ უახლოეს 4 წელიწადში ეს ტემპი პრაქტიკულად 50%-ით და მეტით იზრდება, იმიტომ რომ დაგეგმილი არის 13000 დამატებით დევნილი ოჯახის განსახლება. ერთის მხრივ ეს არის უდიდესი ამოცანა, რომელსაც ჩვენი, ასე ვთქვათ, სოციალური პოლიტიკა გადაწყვეტს და მეორის მხრივ ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ბიზნესისთვის. Სწორედ ეს არის ახლა ჩვენი დღევანდელი შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, იმიტომ რომ საუბარი არის 700 მილიონ ლარზე მეტის რესურსზე, რომელიც სწორედ ბიზნესთან ერთად მოხმარდება ამ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ამოცანის გადაწყვეტას, დევნილთა ოჯახების ღირსეული საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფას. Და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება როგორც სამშენებლო კომპანიებისთვის, ასევე
developerebistvis, radgan, წარმოდგენილი არის სხვადასხვა მეთოდი, სხვადასხვა გზა და სხვადასხვა მოდელი, როგორ შეიძლება თანამშრომლობა ხელისუფლებასა და კერძო ბიზნეს შორის, რაც იქნება ურთიერთ სასარგებლო, ურთიერთ საინტერესო, პირველ რიგში ჩვენი მთავარი ამოცანა იქნება მოგვარებული დემილებთან დაკავშირებით და ჩვენ ძირითადია ასე ვთქვათ მიმართულება და ამოცანა ეს არის, მაგრამ ამავდროულად ეს არის ძალიან დიდი სახელმწიფო ინვესტიცია ჩვენს ეკონომიკაში, რომელიც მოხვარდება დარგს და ასევე ხელს შეუწყობს ეკონომიკის განვითარებას.